ახავარტინგ უშტად ეს პარკინგზე ვართ და ვზივართ Audi e-tron Sportback 4-ში. ან სხვა მიმდებით, Audi e-tron 4 Sportback-ი თუ Audi 4 e-tron Sportback-ი. მოკლედ ეგოთხი სიტყვა არის, სწორი მიმდებობა არ გახსოვს რა არის. მოდა გახსოვს. შესაკრებთან გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ესე იგი, შესაკრებები რა არის ამ სიტუაციაში? რა არის Audi, არის Electro, არის ხო? ანუ e-tron-იდან i. i ხო, i, e-tron. ეგ ვისწავლეო. ხო. არის 4, ანუ 4-ვე მავალი ბორბალი აქვს. და სპორტბეკი ნიშნავს იმას, რომ წაჭრილი აქვს უკან საბარგული და უფრო სპორტული, ასე ვთქვათ, აეროდინამიკური გარეგნობა აქვს რა. ხო. და მისი არის, რომ ეს მანქანა მიყვავს თბილისში. მე მას დავძრავე ხა. ანუ დაგვაბაღე. ჩავისუნთქოთ. ანტავაცკა საერთოდ ისწავლეთ. და მანქანას ხმა არ აქვს. ხო, ეგ ძალიან საინტერესო არის, რომ იძრებდი ის რომ ხმა არ აქვს. და მე. ეს GPS-ზე გასაჩვენებთ. GPS-ს ხავას ჩვენეთ და ესე იგი, ამ მანქანას როგორც აი ხა ამ კამერაში ჩანს, აქვს აურა ცხადი რაოდენობა კამერის ეკრანების. აქ გვაქვს ჩვენ GPS-ი. ეს არის Audi-ს დისპლეი, რომელიც გვანახავს ყველა ეს ინფორმაციას. ვირტუალ კოკპიტი ქვია ამას, ასე ვთქვათ. და აქაც საბაჭა GPS და მივდივართ სად? მივდივართ ზალცბურგში, ეხა. ალბათ. ანუ რა შეიძლება შენთვის პირველი რეგეთ მანქანა მეცვიც. ჩემთვის ეს არის, რომ რაღაცა იმაში ფუტურისტულ იმაში მოხვდი, გაუგებრობაში. ამდენი, ესე იგი, ღილაკი და ამდენი დისპლეი და ამდენი кай ცხოვრება ამ, ესე იგი, ბეტკრული ქართველებისათვის ძალიან ისეთი მტკივნეული თუ შემაშფოთებელი არის. ევროპულად შეშფოთებულები ვართ ჯერჯერობით. არა, ხო, ესე ერთი პირველი 20 წუთი მანქანაში ჩავჯექით, იყო რომ აგეთ რეაქციები იყო სულ რა. ამდენი რაღაცა უცნა, ყველაზე უცნაური კრუიზ კონტროლი ხა ავტობანზე რომ გავალთ, მაგას ჩავართავ და ვანახოთ კამერაში გამოვაჩინოთ როგორი არის რა. ხო, არ მეგონი აქ ნელ-ნელა უნდა დავუყოთ, იმიტომ რომ იმდენი მარტო ესეთი ფუნქციონალი არ და მართლა იმდენი ნაფიქრი აქვს ამ ხალხს, რომ ისა მე შეიძლება ესე ტექნიკური კომენტატორად ვერ გამოვდგე, მაგრამ ესე იგი ემოციონალურ კომენტატორად გამოვდგები და სვიტყვი ხოლმე და შეგაფორმე ტექნიკურად. მე მითხრა წეღან უკვე ერთ პატარა ავარიას მანქანა მაგვარიდა. თავისით. ეს ავტო დამოხუჭების სისტემა იყო და წინ გადაგვეჭრა ვიღაცა და თავისით გააჩერა მანქანა, ვის რომ არც უყურებოდით, ამიტომ მადლობა Audi-ს. მე მგონი ჩემთვის ყველაზე დიდი შოკი ეგ არის, რომ მაინც შენ რაღაცა მომენტებში ხელებს უშვებ ეს და ეს მიდის თვითონ არის. მე ეგეთი რაღაცა არ მქონდა ნანახი. აქ ბევრი რაღაცა არის, რაც მანამდე არ მქონდა ნანახი, მაგრამ ეგ რაღაცა ისეთი არის, ხო, ის რა დნელად რომ უნდა გაუშვა ხე. ხო, ხო, ხო. არა, მეც ხე რომ მიჭიროს საჭე ოდნავ მაქეს შიში და ნელა ვთქვი, ვენდო და მიიცა შემი თავი ამ აპარატს და ამ მექანიზმს და ასე ვთქვათ. მაგაზე ერთ ფილოსოფიულ. ახლა თავის გასწრო. მანქანამ გაგვასწრო, თავის გასწრო და არ დაიმ მანქანას. გენიალური არის. მაგაზე ერთ ფილოსოფიურ ისტორიას გეტყვი. იგავს. ყველები ხოლმე ჩემს ლექციებში რა. ესე იგი, ინდურ ფილოსოფიაში არის ეგეთი ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი, იდეა, რომ თუ რამენაირად გინდა რომ განვითარდე, შენ უნდა ისწავლო ეგრეთ წოდებული non attachment, ანუ მიუჯაჭველობა. და პრობლემა არის ის, რომ რაღაცა მომენტში შენ უნდა გაუშვა ხელი, არ ვიცი, უნდა გაუშვა ხელი შენს გადაწყვეტილებებს, შეიძლება თქვა ბეთ, შეიძლება რაღაცა უნდა ისწავლო ის, რომ ყველაფერი ჩაბღაუჭებული არ ქონდეს და ძალიან კარგი მათ გამოდგება, ესე იგი ფრაზათ, რომ ესე იგი გოიმსო მიაჩნიაო, რომ iPhone-ი ხელში უკავიაო, მაგრამ ბრძენი ხედავსო, რომ iPhone-ს უკავია ის ტიპი ხელშიო რა. და ესე იგი მუღამია რო გადახ, მაგაზე არის ეგეთი იგავი რა. რომ სოფელში გაიჩიტება ერთი დათვი და ერთი ტიპი გამოვიდებს თავს, რომ ეხლა ამ დათვს მე შევერკინებიო და მოუგრიხავ კისერსა და ნუ იასნია, რომ დათმა იქითკენ მოუგრეხა ამ ტიპს კისერი და მთელი სოფელი ეძახის რომ გაუში მაგას ხელი, გაუში მაგას ხელი, ბრატ. მე კი უშვებ ხელსო, მაგრამ ის აღარ მიშვებს ხელსო, გაიგე? ხო, ორმხრივი, ანუ ეს შენ თავი თუ მიეცი, მაგრამ ის აღარ დამოკიდებული ხდები აბსოლუტურად. აი, რულზედაც იგივე ამბავი არის. სა თავიდან გიჭირს რომ გაუშვა ხელი, იმიტომ რომ როგორ კაცო ხელი როგორ უნდა გაუშვა და მაგრამ მე არა ფაქტია, უფრო რაღაც ეს იმ ეტაპზე ვართ უკვე ჩვენ ტექნოლოგიური ინოვაციის. ადაც აი ძალიან კაფიო და მყისირად მკაფიო ისეთება რა ქვია, ცვლილება ხდება რა, ესე თქვა რა, რომ აი
ის ოლოდგრობაში ქუჩელებოდა, ახლა მივიდივართ 150 ავტობანში ზე გერმანიაში, თან ძალიან ელა გერმანიისთვის მინდა თქვა. და ახლა დააფიქსირა მანქანამ რომ 100 იქნება მალე და მეუბნება რომ მოკელეს ჩარესო. აი ეს ყველაფერი რო უკვე არის საყოფაგეთ ოჯახის მანქანაში იდეაში. ნუ ოჯახის ნაკლებად უფრო რაღაცა ახალგაზრდა ადამიანის, რომელიც შემდგარი ახალგაზრდა ადამიანის რა, ახალგაზრდას ვიზახი რა, ალბათ 30 და ზემოთ ხო, ასე 50-30 რეგიონში რა. ანუ აი ამ მაშინ რო არის ეს ყველაფერი, უკვე ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ღრუბზე ვართ ძალიან დიდ ცვლილებებს რა. არ ვიცი რა დონეზე ეს გათავისუფლება იმისგან შეესწრო აი რაღაცა. არა მეტი არა, ჩემი მტერი, პირიქით შეგაჩვევს კომფორტს და კომფორტს რო შეაჩვევი, მე რემ კომფორტს ვეღარ გავუშვებ ხელიდან, მაგრამ ჩემთვის რაც არის ეხა, ხო აიქიდან მოვდივართ ეხა მანეც მუზეუმიდან და აი ის არის რა რაღაცა აზრი დამყვება რო და არა მარტო მუზეუმში, აი გულახდილად რო გითხარ, გერმანია ჩემთვის არის აი ალბათ ერთ-ერთი უმაღლესი პიკი და მწვერვალი იმისი, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა აი გონება, განსჯა, რაციონალობა, ინჟინრობა და აი ეს ფიქრი და გათვლა მიიყვანოს ისეთ სიმაღლეზე, რომ შექმნას ამითი კომფორტი, დიზაინი, სილამაზე, ანუ თითქოს აი საი ფუნქციონალიდან მოვდივართ ხო, რაღაც აი მოტორებიდან, ძალიან მექანიცისტური რაღაცებიდან მოვდივართ და აი აუდი ამ დროს აი აუდის დიზაინი იყო ხა, ჩვენ ასე ფორტეპიანო ვნახეთ, როიალი ვნახეთ რეალურად, რომელსაც უბრალოდ აუდის დიზაინი იყო, მაგრამ აი ეს დიზაინი და ფუნქციონალი აი როგორ ეხება ერთმანეთს, აი რა იმაში დაიჭერს ხო, ხა აუდის ხო უამრავი კონკურენტი ყავს ხა სხვას და ყველა მაგ იმაში არის ხო, მაგრამ აი აუდისთვის მაგალითად ეგ მომენტი არის, რომ აი არც ნამეტანი ესეთი პიჟონური ტიპიც არ უნდა იყოს და ამ დროს ფუნქციონალი უნდა იყოს, ფუნქციური დიზაინი შეიძლება და ანუ ორგანული ფუნქციური დიზაინი რა, ხო აი ეგ არის ჩემთვის ძალიან ძალიან ესეთი მომენტი რა და რაც მთლიანად გერმანიას ახასიათებს, ხა აი სადაც არ მივდივართ გინდა ეს წესრიგი აიღე, გინდა ეს რაღაცა იდეალური რაღაცა ის აიღე, ან სისუფთავე აიღე ხო, აი ტვინი რანაირად უნდა იყოს მოწყობილი, რომ შენ როდესაც რამე საქმეს აკეთებ, არაფრის დიდებით რაღაცა თამასის ქვემო თამას არ გააკეთებ და სხვა შეიძლება უნდა გითხრა რომ 20 წლის წინ რო სწავლობდი ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე ჩემი გერმანელი ჯგუფელისაგან რომელთანაც ვიყავი roommate-ი რა ანუ ბინას ერთად ვიყოფთით რა და ის მეუნებოდა ეგეთ რაღაცას ჩვენთანო გერმანიაშიო ხანდახან არის მომენტები რომ კონკურენტი ფას გიწევსო რა ქვემოთო და რა უნდა ქნა არიციო რა და ეგეთი პასუხი მაქვს დამოღამებულიო, რომ ოდესაც ვიღაცა მეტყვისო რომ დამიკელი რა ფასიო, მეუბნებიო რომ მასე ცუდად ვერ მუშაობ. ხო მაგარი ის არის რა. აი როგორ გერმანული პასუხი არის, არა, იმიტომ რომ ყველანაირი იმას ნახავ რომ რა ვქნა, ეხა კონკურენტმა დააგდო, მეც დავაგდებ, ეხა არ მოსულა და მეც არ ამ ქვეყანაში აბა მაშინ დარჩები მშიერი, აი საქართველოს ძახშიად გამიგერე ეგეთი რაღაცა, რომ წესიერი იქნები და მშიერი დარჩები, ხო? მაგრამ აი როგორი ცნობიერება უნდა ქონდეს, რომ ეს არ დაწიო ქვემოთ რა. აი გარდა საქართველოსი საერთაშორისო შეკრულება მომდინარე აქვს რა, ეს უხეში კონკრეტზე ვიღაც აიღებს და დაგიგდებს ფას, გაგიბიტურებს რაღაცებს და ყველაფერში მარტო მანქანებს ვიკეროს აუბრო. ვასარ ყველაფერში. საწმის ზამკაფე დიგნა. ზუსტად ეგ ამბავია. რატო ღირს ბურგერი 20 და იძახიან. ბურგერში იმიტომ ღირს თუ გინდა რომ ჯანსაღი ხორცი ჭამონ და კარგი ფქვილისგან აღოს პული, მაგიტომ ღირს 20 და თუ არ გინდა არსებობს ალტერნატივები რაღაც წარმოქმნის, რომელიც საშინელებაა, მაგრამ იაფეგეს რა. თავისი დაამოხურჭა, თავის გვანახებს 80 მილის. სტამბეჭდავია რა. ფუნქციური დიზაინზე რო იძახთი რა. ხა მე ძალიან შეპრობილი ვარ მანქანები ზოგადად, თან აუდი ერთ-ერთი ის ბრენდია, მეც ბავშვობიდან მიყვარს და ჩემი პირველი სამი მანქანა აუდი იყო, ამიტომ ასე ვთქვათ, შეშტრაშილი ვარ, ავტოსპორტიდან დაწყებული, დამთავრებული. ყველას გასაგონად ვთქვათ, რომ შენი ბავშვობის მეცახელი იყო. ეს მამაჩემ მეღადავდა ხოლმე, რომ აუდი ნაჭყები ეს მეცახთ ხომ ბავშვობაში. აი ხო უნდა მიხვიდე მანქანა, რომ აუდი ნაჭყებია და გიძახ. ეს რაღაც მეგრული ომაჟი იყო, მე სამეგროში ხო ხო მოცარტ ნაჭყებია და გიძახ რაღაცები ძრო ხომ და აუდი ნაჭყებიც გადაობა იყო ეგეთ ოჯახშია და ეგე ბავშვი პირველი პროფესორიც მინდა რომ ქონა იყო, მინდა რომ აუდისთვის დიზაინერი ყოფილიყავ. მართალი არ გამოდგა ნიჭი არ აღმოჩნდა მაგის, მაგრამ ანუ უბრალოდ უნარია რა ასე ვთქვათ და მონდომება საყვარელს. მაგრამ ნუ ძალიან მიყვარს ფუნქციური დიზაინი აუდის და ესე ვთქვათ აი თავშეკავებულობა რაც აუდის გააჩნია ზოგადად რა. რო იძახთი რომ ორგანულად აი ფუნქცია ყოველ დიზაინი ყოველ ფუნქციას ასე ვთქვათ რა. აი სარკები რო გაქვს ხა აქ ჩვენ. ხო ეს სარკები ცალკე მე მგონი გადაცემის ის არის ღირსი არის, იმიტომ რომ მე საერთოდ ვერ გავიგეს აი დანაჩანგრითი ჭმევა თუ იმით რა ხელით თუ ხმლით თუ ზუბელებით კისერზე. თუთა ვიქტორიანული სადილია რა ხო? იცი რა არის დაქვი თელი არსი არის რომ რატოა კამერა რა, ხო შეიძლება გოთ ყოფილიყო სარკე რა.
ამ მანქანას იმის რომ მეტი ეს თქო უფრო ენერგო ეფექტური იყოს, ეფიშენტ რო იყოს ასე თქო, აეროდინამიკა მქონდეს კარგი. და სარკეების ხარჯზე მოიგეს ძალიან დიდი რაოდენობა აეროდინამიკის. ხო, იმიტომ რომ სარკე ყველაზე გაყოფილი ის არის. ხო, და დიდი რა იყო, ძალიან სიცოცხლე ხარავდა და ამიტომ უხეშად რო თქო, ეს არ არის მარტო ის კი არ არის, რომ პონტი კი არ არის, რომ ამ ეკრანი მაგახრა. ეს იმიტომ გიგნახავთ, რომ ტექნოლოგია მიახცეთ, რომ უფრო იაფი და ეფექტური არის მომხმარებლისთვის, რომ ქონდეს ეკრანი აქ და კამერა, ვიდრე შუშა და ესე რა ქვია, გამბურცული რაღაც ყურები რა მანქანაზე რა. ეს ფეჩამბეჭტავი რაღაცა. თან მიხომოხვა შეგიძლია და ეგ ცოტა. მე არ ვიცი ახლა, მე არც მძღოლი არა ვარ და არც დიდი, ესე იგი პროფესიონალებს. აა შენ აკონტროლებ ხო იმას კუთხეს? ხო, ფაქტობრივად ეგ მინდოდა მეკითხა, რომ აქ სრულად ხედავ ამას. მე რამდენადაც ვიცი, ჩვეულებრივ სარკეებზე არის ესე მწარი ზონები, სადაც ვერ აკონტროლებ რაღაცა. ამ მანქანას მწარი ზონა არა აქვს. მოკლედ არსი არის ის, რომ 6 კამერა აქვს მანქანას. გარშემო. სარკეებში ცალკე უკან ანუ არა 6 არა ბუთში 8 კამერა აქვს. მოკლედ ავთვალეთ ეგრე გამოვიდა. ანუ გარშემო შულ ხედავს. ყველაფერს. წინაც უკან და სამგანზომილებენ გამოსახულებას ქმნის გარშემო რა და ხო ეგ რაღაცა კიდე აი ეგ ის რაღაცა შენ ვიზახთ რომ აი ისეთ კომფორტში იგიქმნის აი ხა რაც ეს მანქანა მიხმარე ხო რაც უთან მიხმარე რაც გამოვიყენე ეს მანქანა და ვატარებ ისე მივეჩვია მაგ ფუნქციას პარკინგზე რომ ეხლა დავგვიგეთ ფიქრი შე ჩემ მანქანაზე გადავიჯდები ისე რომ მგონია რომ ცოლს გაშორდებ ანუ არ ვიცი რაღაცა ერთი თითი ანუ ერთი მეკლდება ეგრე მგონია რა იმიტომ რომ ძალიან ამარტივებს ხორებას აბსოლუტ დონეზე რა და ეგ ის არის რობოტ კომუნატირო დამდენი წელი ტექნოლოგიის გამვითარებაც იყო ხო ის რომ ტელეფონები და smartphones-ები და რაღაც ამდენი პიქსელი და კამერები გაიაფთა და შესაძლებელი მანქანაში ხონდეს ხო მაგის რაღაც კომბინაცია არის ეგეთი მარტივი რაღაცები რომელიც ისე ამარტივებს პარკინგს და მოძრაობას რომ ცოტა აბსურდულია და მგონი მაგ ეგ რო გაქვს მაგ უკან დაბრუნება ძალიან რთულია რა რომ აი ესე შეგვიძლია ეს აი მისაკეთებ რო აღიწეს ხო იცი რა რომ ეხა უკან რა ხდება და კისერს დაჭიმები და რაღაცები აი ეგ რო აღარ მოგიწევს აი აბსურდული არის რა მანქანა მედის თავის თარფი მოუხოს და ასე წავა და ასე უნდა იზამს. ანუ ეგეთი ისე არის ინოვაციებიც და არის ეს ცაიდგასტეს ინოვაციებიც რა ხო იცი რომ აი რაღაცა ეპოქა მოიტანა რა. და მნიშვნელოვანი მაგ ეპოქას აყვეხომა ესე თქვა რა რომ აი ისე რაღაცები რომ მოგროვდება კულტურაში საკმარისი რაღაცები რომ რაღაც მე შეკრა და რაღაც ახალი ნაბიჯი დააგროვა და დაგროვებული თუნდაც რაღაც ახალ ფორმა მიწეს თქვა და ის რომ ეკრანების ტექნოლოგია ის კამერები რაღაცა შეგროვდა და ეს ამას ყავს ესე იგი ძალიან შტამბეშტავია თან მანქანაში. რა თქმა უნდა ხა ეგეთ რაღაცა ფუნქციონალს რომ ხედავთ ეს არის ნაკრები არის იმითი რომ ყველა მხრიდან რაღაცები გაუნჯობეს და ხო იგივე ხა ამ დისპლეიზე და იმასე. ეს ამ მაგარ დისპლეის ასწაული რაღაცა ამას ხრა უჩ აკროგა ყველაფერი ანუ თუმცა არ ვიცი დეტალები იცი თუ არა, მაგრამ იდეაში მაინტერესებს ახლა როგორც პატარა ბავში ისე უყურებ იმას. აი, როდესაც ხელს უშებდა მედის ეს თავის ჭკუაზე. თავის ჭკუაზე რა, თავის ჭკუაში ნიდევს და იმ ჭკუას მიყვება. ანუ ეს წინა მანქანას მიყვება, გვერდებს ხაზებს ხედავს. ხედავს ხაზებსაც და დაინახავს. ხაზებსაც ხედავს, ხო? ხო, ანუ ხაზების დახმარებაც აქვს. აქ ასევე წინა მანქანას შეუძლია რომ რადარი დაიჭერს წინა მანქანას, დიოს მანქანას. და ასე კამერა კითხულობს ნიშნებსაც რა გარშემოაც არის. ა ნიშნებსაც კითხულობს. კი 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 ნიშნებსაც კითხულობს და იანე მაგეთო ეხა იყურე 80 ხო იყო მაჩვენებელი და აქაც მანახებს 80 ხარ 80 მიდი. აბა ჩემზე კარგად კი გაატარებს. არა ხო მე მინდა გითხრა რაღაც მომენტებში ანუ ისე აკორექტირებს რომ ძალიან შტამბეჟდავი არის. ცოტა შემაშინებელი რომ უნდა. ცოტა ეს უნდობების მომენტსაც გიქმნის ოდნავ რომ აი ის არის ხო იცი მაინც ტექნოფობია რაღაც დანაზე კულტურაში სულ გვაქვს. მე მგონი სანამ მე და შენ ცოცხალი ვართ იმას მოვესწრებით რომ საერთოდ მაგ მხარეს უკვე აღარ საჭი აღარ იქნება. მე მაგას მოვესწრებ 5 წელიწადში. აა დაჟიტა. აი გერმანია არის. ეხა ევროკავშირში კანონმდებლობა რომელიც ეს არის მესამე კატეგორია, ანუ ხუთი კატეგორია არსებს ავტონომიურობის მანქანებში რა. პირველი მე პირველი კატეგორია რაღაც მარტივი რაღაცა მეორეც მარტივია მესამე უკვე ხელი შეიძლება გაუშვა თავის დიაროს რა მაგრამ უბრალოდ თავის ივლის თავის წავა რუკაზ მაგრამ ხელი უნდა გიქონდეს მოკიდებული რა ეგ ამანქანას არ აქვს მაგრამ შემდეგ მოდელებს აუდის ექნება ამიტომ ჯერ ევროკავშირში მაინც კანონი არ უნდა გაუშვებს მაგრამ აი მეხუთე და მეოთხე და მეხუთე ხა სუ პიკი რაც არის აუდი მაგას კლევს ეცატარებს და ისეც სხვა ბრენდებიც მაგაზე მუშაობენ ეგ არის რომ საერთოდ შეიძლება დაუძინო რულიც რა ჭირდება ეგეთეს. მეხუთე კატეგორია რული არ ჭირდება. ხო. და ეგ არის 5-10 წელი მაგ. იმიტომ რომ ლოგიკურად რო დაუკვირდეს, საერთოდ მძღოლობა სრულად ავტომატიზირებადი არის. ანუ იქ არაფერი არ არის ისეთი, სადაც ასე თქო ის დაგჭირდება. შეიძლება სტრაფი რეაქცია დაგჭირდეს, შეიძლება კრეატიულობა რაღაც ვარიანტში დაგჭირდეს, რომ ესე არ მინდა ისე მინდა, მაგრამ იდეაში თუ განსაზღვრულია საიდან სად მედიხარ, ხო? და ყველაფერი გადაზღვეული არის, ალბათ
ცივილიზაცია შეიძლება არ იყოს მალე მიყვა იქამდე რომ საერთოდ არ დაგჭირდებოდა. ცივი მეტი რა ეს არის რომ თან კვლევებია ძალიან ბევრი ეს ვთქვათ მეტაანალიზები უფრო სწორედ რამოდენიმე კვლევის და კაფედ ძახს იმას რომ თუ ყველა მანქანა ავტონომიური იქნება. ხო, მაშინ კიდე უფრო სწრაფად წავა. რისკი მინიმალური იქნება და აი ძამ კაფედ გამოწოდება ტრაფიკის ის თუ რაღაცა მოხდება ისევ ადამიანის ბრალი იქნება. ხო, 95% თუ რაღაც ეგეთი არის ადამიანის ბრალი ავარიების. ამიტომ ანუ ძამ კაფედ რო მანქანა დაჭება. აი როგორ არა თქო ახლა რა მაგრათ არის გაკეთებული ისა თვითონ ზედაპირი. ხო, ხო. არა ეგ აი ცი ერთი ძალიან ცნობილი ელექტრომანქანების ბრენდი არის რა, არ დავასახელებ. გვარს არ დავასახელებ. პოლმეურნეობის თავმჯდომარე. აი ანუ მეუჩიც მე ნახრამ ყოლი რამოდენიმეჯერ და მიკატავია ეს იქ დაკეთებ მიკატავია ქართული სტო არ არის მისიერნია ეს თქო ხო ევროპის გარშემო მანქანით და აი აწყობის ხარესხი ხო იმ მანქანას სტო რო არ არის აწყობილი ავტომობილების კომპანიის მიერ რა მოს არა ტრადიციები ისტორია ბები არ ყავდა გერმანელი ეს ბები არ ყავდა გერმანელი აი რა რო დააწები ყაჭუნსი წაფის მაგრამ ყველგან ყველაფერში ეს არის აი ყველაფერი ხელს უკიდე ფასასია მონო ეს როლიც კი ეს ალკანტარაც რომ რაზეც ზივართი დიაური არის და მოდაია. სხვა შეიძლება აი ხა მეც ეხა გამახსენდა ეგეთი რაღაცა რომ აი აი ეს ხო რაღაცას უბრალოდ ვატრიალებთ ეხა ხმის მომატება ჩაწევას ხო? მაგრამ ხელში როგორც გზნობდა ეს გერმანელი ჩემი მეგობარი როგორც ახსენე ის მახსოვს რაღაცაზე მეუბნებოდა რაღაცა რაღაცა ქონდა სახში და აი გერმანულსა რომ მოატრიალებო იმას სუ სხვანაირი touch and feel აქვს ხო? ეს touch and feel-ი ხვებისთვისო შეიძლება არ იყოსო გამსაზღვრელიო, მაგრამ აი ჩვენთვისო გერმანელებისო მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებაში იღებსო რა, მაგას ძალიან დიდი იმას აქვს მნიშვნელობას შენ რომელს იღებ რა და ეგ ხო გვაქვს ეგ ფეტიში ძალიან კაფეთა ყოველ ფილმს, რომ აი რესტორნები წი რომელიც მუშაობს, არის ყველაზე ის მუშაობს, სადაც ავეჯი არის, თუ აი ძიმე და ხოდი ხარის ხენ შეიძლება აი ამას დააჭირე ეკრანს რომელიც აი ხილაქს დააჭირებოთ აი რომელიც აქ. აგა დააჭირე ხო, შინაგანად გასულს. კი, ეს როგორც როგორც ისა Apple-ის იმაზე რა ქვია, ახალ ტაჩპედებზე რო არის, ხო? თითქოს და კლიკი არ აქვს, მაგრამ იქიდან შინგნიდანაც რა ხან გეხება, ისა გაქვს შეგზნება აქ. ხო, და აი ესეც ეგეთ რაღაცა ის რა აქ ეს ეს. სხვა შეიძლება აი ხა მე ისევ ხა ჩემი ლექციებიც ამბავი გამახსენდა რა და ფილოსოფიაში არის ეგეთი მომენტი რა და მამარდაშვილს აქვს ძალიან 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 მაგრამ ამოწეული გამო ძალიან მიყვარს როგორც აქვს ჩავლებული რა რო მამარდაშვილი ამას ეძახის ეს ძველ ბერძნულ ფრაზას დათვალე გრძნობა. დათვალე გრძნობა ნიშნავს გაიაზრე რანაირად არის ეს გრძნობა შექმნილი. ანუ შენ რო რაღაცა საკეთებ, რაი მაგალითად ეს დიპ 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 რო დადის, შენ ეს გრძნობა ჯერ უნდა გამოიჭირო, რომ მიხვდე რომ ეს კარგად შეიგრძნობა და მე ინჟინრობაში გადაიტანო ეს ყველაფერი და უნდა გათვალო რომ როგორ მიიღწევა ეს. არ ვიცი, შეგინდ მაგნიტები უნდა იყოს, რაღაცა უნდა იყოს, გამოწეული რაღაცა უნდა იყოს, მაგრამ შენ თუ ამას ჯერ გრძნობიდან არიწებ ამას, მარტო ფუნქციონალით ამაზე ვერ გახვალ. მიხდი, ანუ შენ უნდა ხვდებოდე რა არის უკეთესი გრძნობა და უარესი გრძნობა. რა რას გაძლევს, რატო არის ის კონკრეტული მექანიკა, რომ შენ გაძლევს სიამონება ძალიან რაღაცა. და მან ძალიან დიდი შეცდომა, იცი რაში არის? და კარგად გადავალ ახლა ფილოსოფიურად, სულ მინდა რომ კითხო ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ დიდი კულინარი კაცი ხარ შენ. სა ბევრი ფიქრობს ესეთნაირად და მე მგონია რომ არასწორად ფიქრობს რა, რომ გძნობას რაც ეხება, ყველაფერი არის ინდივიდუალური და მაგას ვერ გაუკეთებ სტანდარტიზაციას და მაგას ვერ გაუკეთებ იმას, რომ ეს ჯობია და ის ჯობია. ანუ თითქოს და ვიღაცას ესე მოწონს, ვიღაცას ისე მოწონს და ვეღარ გითქვია, უფრო კარგი გძნობა რა არის. მაგრამ როგორც კი აი ამ კლასის მანქანაში ხვდები, მე ხვდები რომ აუ არა, ამაზე ნაგძნობია ვიღაცას რა და ზუსტად იცის რომ ეს кайფი არის, რომ ამას ესეთი ისე აქვს. მიხდი, ანუ ფაქტობრივად გამოდის რომ ის გრძნობა რეალური არის და იმას თავი რა თქმა უნდა ამაზე უკეთესი შეიძლება მოიფიქრო და კიდე უკეთესი და კიდე უკეთესი მაგრამ ვერ იტყვი იმას რომ სილამაზე არის ყველანაირი ხო აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რა არის სილამაზე არ არის ყველანაირი სილამაზე უნდა მიაგნო თვითონ ეგ რაღაც აი ისეთ შეგენას არტყობს ძალიან დიდ ნაწილს ბიჰევიორისტული და კოგნიტ ანუ ბიჰევიორისტული ფსიქოლოგიის დიდ ნაწილზე უარს ეძახე ეს და დასწავლული პატერნების უარს ეძახე ეს ხო და ამეთი ძალიან ცუდ რაღაცაზე გავდივართ ამეთი გავდივართ იმაზე რომ ვიღაცამ, ესე იგი, შეთქმულების თეორიაში რომ წავიდა და ვიღაცამ რომ პირი შეკრას რომ მოდი ახლა ხალხს მოვაწონოთ ეს და რომ გატენოს ეს. ეს ხალხს მოეწონება კიდევაც. მე ეჭვიც არ უნდა 80% მოეწონება, მაგრამ ის, ვინც 10% არის და ის, ვინც შემოქმედი არის, ის ხო ამას აგნებს და იმან თავის თავში ხო იცის რომ ეგრე არ არის. კულინარიაში რა იგივე ინსტრუმენტები აქვს იმის რომ გაშიფროს. რა თქმა უნდა, კულინარიაში ახლა რაც არ უნდა გაგირეკლამონ რაღაცა, საბოლოო ჯამში გემო ხო გაქვს, ანუ ენაზე. თუ შენ მიყვები და არ გაქვს ამაზე არ ფიქრობ ხო შეიძლება ჭამო ყველაფერი ჭამო და რა რაც არის არის რა
მაგრამ როგორც კი ამას ჩართა ვისხო თავისას გელაპარაკება. აი ხა მაგალითად აი ამ მანქანასთან ხო იჯდეს დაუშვათ იმე ცნობილი ფორმულატის მძღოლი. აი რაღაცა გეთქო ის იმას ხო აქ ის ინსტრუმენტები დასწავლული და ათვისებული რომელსაც რომელიც ჭირდება რომ გაარჩიოს რა ხდება მანქანაში. კი. კულინარიაში ეგრე არის რა რომ ანუ დეგუსტაცია თვითონ აჭმის დაგემონება. ანუ არ არის მხოლოდ მხოლოდ ეს ორგანულებრივი პროცესი და არა მხოლოდ შეგრძნება გემოების ამინომჟავების და მინერალების და ასე შემდეგ, არამედ არის ფსიქოლოგიური პროცესია, ფსიქოსომატური პროცესია, კი არა საერთოდ. ანუ არა მხოლოდ სინჯავი რეაქტივს, არამედ აგემოვნებ ნოსტალგიას და შენ ემოციებსაც რა, იმედია. ეხა მაგიტო კულინარია იმიტომ რომ შეიძლება მეტ უფრო ასე ვთქვათ ნიუანსურ ორგანოს იყენებს შეგრძნებისთვის შეიძლება. მაგიტო ცოტა ვერიტყებ აფიოთ რომ ანუ ძალიან მარტივია ცუდი მოაწონ ადამიანს. ძალიან მარტივია ადამიანს დაასწაო ცუდი. და ძალიან რთულია რომ მე მიხვიდე იქამდე რომ გარჩევესწაო რა არის მართა დახვეწილი და რა არის დაუხვეწავ ესე ვთქვათ რა. მანქანაზე არ რამოდენიმე მგონია რამოდენიმე უნივერსალური სიმართლე არსებობს, მაგრამ აი რეალურად მაინც ამდენი ბრენდიც არსებობს ბუნებაში მანქანების ხო და ყველას თავის მოყოლუნი ყავს ხო? იმას გონება რომ ანუ არის ხალხებს დისკომფორტი მაგალითად ურჩევნია. არ ხალხებს ნაკლები ტექნოლოგია ურჩევნია. კი. აი მე მაგალითად ხო არა, მაგას საერთოდ არ ვეწინააღმდეგები. მე არ ვამბობ რომ კომფორტული ჯობია დისკომფორტს, ახლა თუ სპორტის კერძო უნივერსალურებზე დახშენ. მე საუბარი მაქვს იმაზე რომ საერთოდ სილამაზე. სილამაზე არ არის სტატისტიკურად თანაბარი და ინდივიდუალური. რომ იმდენი სილამაზეა, რამდენი ადამიანიცაა. კი, კი. მასე რო იყოს იმდენი აუდი იქნება და იმდენი სხვა ფირმა იქნება, რამდენიც ადამიანიცაა. ეგარი ნამეტანი ისე აი ჩვენ ყველანი ვართ ზუსტად. მის თოვლის ნამთესები ვართ მეტი. არ ვართ ეგეთი განსაკუთრებული ყველა. განსაკუთრებულობა არის ძალიან განსაკუთრებული რაღაცა. ზუსტად ეგაა. მაგიტომაც ხო ანუ არ ვიცი შეიძლება ვიცი კოგნიტიური რაღაცა ის და არქვა რა ქვია აქვია იუნგს რო აქ კოლექტიური ცნობიერება ხო აი შეგე მან წაიყვანო და გედონეს დაიყვანო რომ არის რაღაც უნივერსალური რაღაცები ყველასთვისადი მისაღები ხო არის რაღაცა კონკრეტული რაოდენობა 16 12 არქიტიპი არსებობს სხვა ადამიანის და რაღაც ყველა ნუ კონკრეტული რაღაცა სხვა ლაიტი ფსიქოლოგიის მიხედვით და ანუ შეიძლება თქვა რომ დაუშვით რაღაცა რაღაც კატეგორიებში ჯდებით რა მაგრამ აი თვითონ ეხა დღეს სადაც ვიყავით ეხა ხო აი რომ გამოვდით მე და შემსაუბროთ კიდევაც ესეთ კადრს მიღმა რა, მაგრამ შეგვიძლია გავახმოვანოთ, რომ აი ტვინში მაქ ეხა ესეთი რაღაცა სურათ ხატი რა, რომ ამ ქვეყანამ გერმანიას გულისხმობ, ომი წააგო, ფაქტურად ეკონომიკა მოიწა. ორჯერ. ორჯერ წააგო. პირველი და მეორე, ზუსტად, აბსოლუტურად. აბსოლუტურად. და ამ ხალხმა აი ამითი თავისი აი ინჟინერობასთან, მეცნიერებასთან, გაგებასთან, აი ამ იმასთან, რა ქვია, ინოვაციასთან, ინოვაციურობასთან და დიზაინთან და ხარისხი, აი ხარისხის ნიუანსის მნიშვნელოვანი სტუმარი მოგონია ახლა. ეს აიყვანეს იმ დონეზე, რომ ტანკზე უარესი გახდა გერმანიისთვის რა. გერმანიას დაფყრობილი ყავს, ესე იგი ფაქტიურად სოფლიო იმითი, რომ მის ხარისხს ენდობი. ის ჩემი გერმანელი მეგობარი რო ჩამოვიდა საქართველოში, რო ნახო რომ ამდენი გერმანული მანქანა არის, ვა გემონება ქონია თუ. გასაგებია ხო გერმანელი ერთად იმას. როგორც მეგრელი ჩადის რომ დაინახოს ხარჩოსთან ვიღაცა ან უსტ და აბა გემონება ქონია თუ. ეგრეა. მაგრამ ის და მეორე მომენტი რა თქო იცი რომ ეხლა მესმის სადმიდის ესე იგი ნახმარი მანქანა. ო, ეგრეა. იმიტომ რომ It's made for forever.